მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო და დაროს არხის გამომწერებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დაროს გაშლა, უბრალოდ თქვენ წინაშე ორაკული და გაიშლება ასე თემაზე: ჩანაფიქრის შესრულება, იანვრის თვის სასიკეთო პერსპექტივები. აბა ვნახოთ, როგორ პერსპექტივები გაქვთ თქვენ იანვრის თვეში? და ჩვენ ვსაუბრობთ სასიკეთო პერსპექტივებზე, ხო? სასიკეთო პერსპექტივებზე. ჩვენ სხვა პერსპექტივები არ გვაინტერესებს. აბა ვნახოთ, როგორი პერსპექტივები გელოდებათ თქვენ სასიკეთო პერსპექტივები იანვრის თვეში. ორაკული თქვენთვის გაიშლება ორ ვარიანტად. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანის ორაკულს. გამოიწერეთ, შემოკარგებო ტაროს არხი, რომ არიყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და თქვენ უფრო მეტი საშუალება მოგეცემათ, თუნდაც პირდაპირ ჩართვაში უკაცრავად, რომ მიიღოთ მონაწილეობა. არხის გამოწერის გარეშე თქვენ მონაწილეობას ვერ მიიღებთ პირდაპირ ჩართვაში. მე ვგულისხმობ პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმას. ამიტომ გამოიწერეთ ტაროს არხი და იყავით სრულუფლებიანი წევრი, ეგრეთ წოდებული გამომწერი, რისთვისაც წინასწარ მადლობას მოგახსენებთ. იანვრის თვე პირველი ვარიანტისთვის, ვნახოთ აბა, იანვრის თვე პირველი ვარიანტისთვის პერსპექტივები: რვიანის გული. აქ ამოვიდა ესეთი არკანი, რვიანის თასები და მთვარე. მთვარე, ეს არის წარსულში თქვენ, წარსულზე თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები, რომ ჯერ კიდევ მოყვებათ ინერციით, აი ეს წარსულის მტკივნეული განცდები და ტკივილი, სულიერი ტკივილი, და გადმოდის აი ამ ახალ წელსაც. წლის პირველი თვეა, ვსაუბრობთ იანვარზე და მოდით ასე შევთანხმდეთ, რომ ეს ძველი მოძველებული თქვენი ნეგატიური ემოციები გაუშვით და დატოვეთ შარშანდელ, ასე ვთქვათ, გასულ წელს, ხო? და გაატანეთ გასულ წელს. ჩვენ ვიყურებით წინ, ჩვენი ყოველი ნაბიჯი არის ჩვენი ახალი ცხოვრება, ჩვენი ახალი იმედი და ახალი რწმენა. ამიტომ გიცურებთ, რომ იცხოვროთ ახალი რწმენით, ახალი მოლოდინებით და, რაც თავარია, პოზიტიური განწყობა შეინარჩუნეთ. რვიანის თასები მიანიშნებს, რომ რაღაცა სიტუაციიდან გადიხართ, რაღაცა მტკივნეული სიტუაციიდან, და თქვენ ტოვებთ უკვე. შეიძლება ითქვას, ეს უკვე არის წარსული. წარსულზე მოიაზრება, წარსულში მოიაზრება აი ეს ტკივილიანი თქვენი რაღაცა, აი ეს ამბავი, ეს სიტუაცია, რომელშიც გიწევდათ ყოფნა. ვნახოთ ახლა, შევხედოთ, როგორ ხედავს იანვრის თვეს ლენორმანი. ლენორმანი როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. აქ ჩანს ხმლების მეფე. უსიამოვნება მოდის მამაკაციდან, არ არის გამორიცხული, რომ ისევ კუდი მოიქნიოს, რომ იყო ამ გველეშაპმა, აი ამ რაღაცა ნეგატიურმა მოვლენამ, რომლისგანაც თქვენ განთავისუფლდით, ასე ვთქვათ. მაგრამ ეს ბევრს ვერაფერს ვერ გავნებთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ უკვე გაძლიერებული და ამასთან ერთად, აი ამ სიტუაციასთან ერთად, რომელიც კიდევ მოდის ინერციით, ამასთან ერთად კიდევ ჟღერდება თქვენთვის ძალიან კარგი ინფორმაცია, იმედის მომცემი, პოზიტიური. ამოვიდა სიმართლე, რომ გითხრათ, აი რაღაც რამდენიმე წამის წინ უნდა ამოსულიყო ეს არკანი და თავი შევიკავე, მაგრამ მეორეთაც რომ ვცადე და ისევ ამან დაიწყო ამოსვლა ამ არკანმა, ამიტომ უკან აღარ დავიხიე, ვინაიდან ეს ალბათ პირველი ვარიანტისთვის არის რაღაც გამაფრთხილებელი არკანი და თქვენ მოგიწოდებთ ეს არკანი, რომ მოუხმოთ დიპლომატიას, ჭკუას, გონიერებას და სიბრძნეს.
სიბრძნეს. აქვე ჩანს დედოფალი, კვერთხების დედოფალი, ეს თქვენ ხართ გაძლიერებული აი იმ სიბრძნით, აი იმ ტკივნეული წარსულით, რომელიც თქვენ გაიარეთ. სულ რაღაცა უახლოესი წარსულია ეს, რომელიც გაიარეთ და თქვენ უკვე გაძლიერებული ხართ აი ამ, როგორც ვთქვი, მწარე გაკვეთილით. ყველაფერი არის, როგორც ვთქვი, რუსები ვсё позади, ყველაფერი არის მოტოვებული უკან წარსულში. და თქვენ მხოლოდ მოგეთხოვებათ და აი ეს არკანი გაძლევთ მითითებას და გაფრთხილებას, რომ გამოიჩინოთ სიბრძნე იანვრის თვეში და ჭკუა და გონება და ნაბიჯი ისე არ გადადგათ, რომ 100-ჯერ არ აწონოთ, გესმით, და არ გათვალოთ თითოეული ნაბიჯი, იმიტომ რომ არის იანვრის თვეში რაღაცა წყალქვეშა დინებები. ასე უბრალოდ არ ჩაივლის აი ეს რაღაცა მტკივნეული თქვენი წარსული, ასე უბრალოდ არ ჩაივლის რაღაცა მოყვება კიდევ. შემდეგ იანვრისთვის მოდით ახლა ეს არის სასიკეთო პერსპექტივებზე გავამახვილოთ ახლა ყურადღება. სასიკეთო პერსპექტივაც აი ასეთია. მომვიდა 10-იანის თასები. დაოჯახების პერსპექტივა. იქნება დაოჯახების პერსპექტივა, მაგრამ აქვე ამოვიდა, აი ნახეთ, გვერდი-გვერდით. გვერდი-გვერდზე ამოვიდა დედოფლის ხმლების ისა კვერთხების დედოფალი და დაოჯახება. ანუ აქედან რისი თქმა მინდა, რომ სიფრთხილე გამოიჩინეთ, ვინაიდან მზაკვრობას შეიძლება კონდეს ადგილი თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით. ანუ რა მაქვს ხედველობაში ხო, მზაკვრობა ისეთი კი არა, რომ დამანგრეველი და რაღაც დამკუპველი. მაგრამ შეიძლება ვიღაცამ გაგაცნოთ თავი, ვიღაცა გაიცნოთ და არ იყოს სინამდვილეში ის, ვინც თქვენ გეგონებათ, ხო? ან კიდევ მეორე ინფორმაცია, მეორენაირადაც შეიძლება აღხსნათ ეს, რომ რაღაცა საუდა დაოჯახების სიტუაცია იქნება და აი ეს მოდით ვნახოთ, აბა მოდით ვნახოთ ახლა მესამე არკანსაც ამოვიღებ და აბა რა სიტყვის პირველი ვარიანტისთვის, აი მესამე ვარიანტისთვის ნახეთ, თქვენთვის გაჟღერდება, აი დავიწყოთ მოდით ახლა აქედან გავშიფროთ ეს ინფორმაცია. თქვენთვის გაჟღერდება ძალიან კარგი ინფორმაცია, თქვენს ყურამდე მოვა და ეს რა თქმა უნდა ძალიან გაგახარებთ. მაგრამ ამის პარალელურად კიდევ არ დაივიწყოთ, რომ წარსულის აი ეს ინერციით რომ მოდის ეს რაღაცა ნეგატივი. არ დაივიწყოთ ეს. Ну, ეს რა თქმა უნდა გადაივლის. შემდეგ გაფრთხილება, გამაფრთხილებელი არკანი, ჩემო კარგო, კვერთხების დედოფალია. თქვენ უკვე გაძლიერებული ხართ და ეს ნაკლებად თუ რამეს დაგიშავებთ, აი ეს, იმიტომ რომ თქვენ იქნებით უკვე დაბზენებული, შეიარაღებული იმ განსაცდელით, რომელიც უკვე გაიარეთ. ნახეთ, შემდეგ ამოდის დაოჯახების არკანი. დაოჯახების, რომელიც ძალიან მშვიდობიანი არკანია, სამყაროს გიწყობთ ხელს, ვინაიდან 1+8 უკვე მთლიანობაში გვაძლევს 9 ცხრიან ციფრს და ეს ნიშნავს ცხრიანი ციფრი, ეს არის სამყაროს საკრალური ციფრი, სამყაროდან მოდის თქვენზე ენერგია, ენერგეტიკა, მფარველი, ხელისშემწყობი და თქვენს გვერდით არის სამყარო. ღვთის მადლი, ასე ვთქვათ. და რაც შეეხება, აი ნახეთ, ეს მეოთხე არკანი, ეს არის რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები თქვენს ხელთ არის ოქროს გასაღები, რო იტყვენ აი თქვენი მომავლის გასაღები, თქვენი ნაბიჯები, ხელშეწყობა სამყაროდან ღვთისაგან 20 ციფრი 33 და აგრეთვე რვიანის მონეტები თქვენს ხელთ არის თქვენი ბედი. თქვენ თვითონ უნდა გამოჩარხოთ თქვენი ბედი. თქვენი ნაბიჯები და აქ ჩანს გაღებული კარები, რომლის მიღმაც ჩანს სინათლე და რაღაც ისეთი კარგი, აი ნახეთ, გაბრწყინებული რაღაცნაირად თქვენ ცხოვრებაში, აი რო იტყვენ ხოლმე გვირაბის ბოლოს, რომ სინათლე გამოჩნდება, რაღაც აი ისეთი სიტუაცია, როგორი თაღი და აგრეთვე ბედნიერების მომდანი აი ეს გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც თქვენ ხელთ არის, გესმით? ეს არის უხილავი გასაღები, რომელიც შეგიძლიათ თქვენ და გამოიყენოთ აი ეს რაღაცა შანსი. რაღაცა შანსი გეძლევათ იანვრის თვეში, მაგისი თქმა მინდა, აი ჩამოვყალიბდი უკვე რისი თქმაც მინდა. იანვრის თვეში თქვენ გეძლევათ შანსი, რომ რაღაცა ბედნიერებას ეწიოთ, რაღაცა ბედნიერებამ შემოაბიჯოს თქვენს ცხოვრებაში. აი ასეთი იყო პირველი ვარიანტი, მე მგონი კარგი ინფორმაცია და ეხლა ამის მერე რაღა უნდა გავაგრძელო, უკვე დანარჩენი თქვენიცით.
და თქვენმა გონიერებამ და თქვენმა სიბრძნემ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტის ინფორმაცია ლენორმანისგან. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. მეორე ვარიანტისთვის ნახოთ მეორე ვარიანტის ის საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. ჩანაფიქრის შესრულება, იანვრის თვის სასიკეთო პერსპექტივები. მე მგონი ამ თემაზე მაქვს გაშლილი კიდევ სხვა ვიდეოშიც ორაკული, თუ შეიძლება სხვა, მე მგონი ტარო. მაგრამ იყოს ეს ვიდეოც, ყველა ხომ არ უყურებს და ყველა ხომ არ ესწრება ჩემს ვიდეოებს, ზოგმა ის ვიდეო ნახა, ზოგი ამ ვიდეოს ნახავს, ხო? აი ეს არის ტარო, მუშაობს ლატარიის პრინციპით. ვისაც შეხვდება ეს კონკრეტული ვიდეო, მისია ეს ინფორმაცია, გესმით? მასზე იმუშავებს ეს ინფორმაცია. ეს არის ერთგვარი პროგრამა, ენერგოინფორმაციული პროგრამა. ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის როგორი იქნება იანვრის თვე? სასიკეთო პერსპექტივები ვნახოთ. ამან არ შეგაშინოთ, ეს პირიქით კარგიც არის. აქ არის კვერთხების დედოფალი, თქვენ ჩახართ გაძლიერებული და მგონი პირველ ვარიანტშიც ამოვიდა ეს ინფორმაცია. ეს არის ესეთი, ასე ვთქვათ, ქვეწარმავალი, უხსენებელი, მაგრამ არ ვიცი მე ადამიანებმა რატო შეარქვეს ასეთი უხსენებელი და ეს რაღაცა შიშით ვუყურებთ ჩვენ აი ამ ბრძენ ცხოველს, ასე ვთქვათ, მიწაზე მხოხავ ცხოველს, რომელიც სამყარომ აი ასეთი გააჩინა და ის გამოირჩევა სიბრძნით, გონიერებით და სიფრთხილით. და აი ეს არგანი თქვენ გაფრთხილებთ, მოგიწოდებთ, რომ იანვრის თვე აი ამ გაძლიერებულმა ქალბატონმა გაიაროთ ფრთხილად, დიპლომატიურად და იმ სიბრძნეების გამოყენებით, რომელიც თქვენ უკვე გაიარეთ. ნახოთ, აბა იანვრის თვე რას გიმზადებთ? ვინმეს ეგონება, რომ ახლა მე არავჩეხე ეს ორაკული დასტა, არავჩეხე, იმიტომ რომ იმდენად ერთნაირი რაღაც არგანები ამოდის. აქ ჩანს, ეს არის ძალიან ფრიად კარგი მშვიდობიანი არგანი, მეგობრული არგანი და ჩანს დაოჯახების პერსპექტივა აქაც, ისევე როგორც პირველ ვარიანტში. ისევე როგორც პირველ ვარიანტში და ნახოთ ახლა მეორე ვარიანტში როგორ ხედავს ორაკული უკაცრავად იანვრის თვეს, იანვრის თვის სასიკეთო პერსპექტივებს. სასიკეთო პერსპექტივებს საოცარი არ არის? ავჩეხე, რამდენჯერმე ავჩეხე და ისევ იგივე არკანები ამოდის. მე ვხედავთ იმისა, რომ აქ სიტუაცია არც ისეთი სასიკეთო იქნება. Ну, უფრო დაძაბული. უფრო დაძაბული, მაგრამ მიუხედავად ამისა, სამყაროდან თქვენს მიმართ მოდის მაინც რაღაცა კარგი, კარგი ინფორმაცია, რომელიც აი გაშხერდება და ძალიან გაგაბედნიერებთ, ასე ვთქვათ. აი ამ დაოჯახებასთან დაკავშირებით რაღაც ხელი შემშლელი ფაქტორები იქნება, რაც მოდის უფრო თქვენი წარსულიდან, რაც მოდის უფრო, იცით რა, მე მგონი რომ უკვე თქვენ თვითონ ქმნით რაღაც უნდობლობის ფაქტორია აქ, უნდობლობის ფაქტორი მამაკაცის მიმართ. არ გინდათ ასე მიიქნებით, ნუ დადგებით ასე, მგლის შიშით ცხვარი არავის არ გაუწყვეტია, ხო ესეა? მოდით ნახოთ აბა სასიკეთო პერსპექტივებზე გავამახვილოთ ყურადღება. და სასიკეთო პერსპექტივები, აბა ვნახოთ აქ რა ჩანს. ეს არის ცხრიანის ხმლები ამოდის. Ну, ეს კიდევ მე მგონი ისევ წარსულის ინერცია მოდის, იმიტომ რომ ეს გრძელვადიანი, გრძელვადიანი რაღაც ისეთი სიტუაცია იყო თქვენ ცხოვრებაში, რომლის დამთავრებაც გინდოდათ და მთავრდება. მთავრდება, მინდა გითხრათ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ кошмаრიდან გამოდიხართ. და ეს кошмаრი არის წარსულში ჩემოკარგო, მინდა გული დაგიმშვიდოთ. წარსულშია, წარსულში. წარსულში რჩება ეს თქვენი кошмаრი. უბრალოდ შეიძლება რაღაცა პერიოდი გადმოვიდეს აი ამ ახალი წლების რაღაც დღეებზე. აბა ვნახოთ, დასრულება მინდა
გამოჩდეს აი ამ კოშმარის და ამ დახავსებულის, აი ჩემო კარგო დასრულებაც ასეთია. სამყარო დგას მთლიანად თქვენს გვერდით და მფარველობას გიწევთ თქვენ. აქ ჩანს იხვლიანი ბორბალი თუ რა ქვია იმას, ბედისვერის, ბედის ბორბალი, რომელიც თქვენზე მუშაობს, თქვენი ინტერესებით მუშაობს. და მინდა გითხრათ დღის გზაზე თქვენ ამას იგრძნობთ და დაინახა დღის გზაზე გაიგებთ, ან იქნება ასეთი შეხვედრა, ძალიან ისეთი კარგი შეხვედრა, ბედნიერი შეხვედრა, ბედნიერი კარგი სასურველი და სასიამოვნო გასეირნება, რომანტიკული გასეირნება. აბა ვნახოთ ამ რომანტიკული გასეირნების პერსპექტივა იანვრის თვეში. პერსპექტივა კი არა და ისი თქვა მინდოდა. აი სრულიად სამყაროს თანადგომა, ბედნიერების თაიკული. მაგრამ თქვენი გულდამძიმებული განწყობა ჩანს, ჩემო კარგო, ესე არ შეიძლება. თქვენ თუ არ გამოხვედით აი ამ გულდამძიმებულობისაგან, ასე ვთქვათ, ისე სხვანაირად ის პოზიტივი, აი რაც მოდის თქვენგან, ხო? აი მთელი თავისი სისავსით ვერ შემოვა, თქვენ დააბრკოლებთ, თქვენ შეაჩერებთ აი ამ პოზიტიურ რაღაც მომავალს, რაც მოდის თქვენკენ. აი ნახეთ, სამყაროდან მოდის ენერგეტიკა ძალიან კარგი, ძალიან ბედნიერი, მაგრამ თქვენი განწყობით ამას აჩერებთ, მიუხედავად იმისა, რომ შემოსვლა უნდა. ეხლა მოდით მე ეხლა მინდა გავცდე ცოტა იანვრის თვესაც, იმიტომ რომ იანვრის თვეში როგორც ხედავ, აი ეს რაღაცა თქვენი მხრიდან, ეს ფსიქოსომატური რაღაცა, შემაბრკოლებელი და შემაჩერებელი რაღაცა სიტუაციები ჩანს. მოდით იანვრის თვეს გავცდები, დავუშვებ ასეთ რამეს და წლევანდელი წლის პერსპექტივაზე ძალიან ისე მოკლედ ვისაუბრებ. ვნახოთ რა პერსპექტივა აქვს წლევანდელ წელს. აი აქ ჩანს სიტუაცია, როცა ადამიანი წარსულიდან ვერ გამოდის, როცა ადამიანს აწუხებს წარსულის ფიქრები, სხვადასხვა მარტო თქვენ კი არა, ძალიან ბევრს აწუხებს. ეს არის ერთგვარი სენი, წარსულში ჩარჩენის სენი, მე ასე ვიტყოდი, ეს არის ავადმყოფობა, ეს არის ფსიქოსომატური სნეულება და ძალიან ბევრი ადამიანი რჩება წარსულში და წარსულის ფიქრებით აგრძელებს და წარსულის მოგონებებით აგრძელებენ მომავალში ცხოვრება. აი რანაირად წარმოგიდგენიათ თქვენ, ხო? რანაირად წარმოგიდგენიათ? კიდევ და კიდევ მერამდენე არკანი მიანიშნებს უკვე იმას, რომ თქვენ წარსულიდან გიჭირთ გამოსვლა. იმ დროს, როცა სამყაროდან მოდის მადლი და თქვენ ამას აჩერებთ და თქვენ ამას აბრკოლებთ. აი რამდენი უნდა წამოვიდეს უკვე? რამდენი მინიშნება? სათქვენოთ, შემიძლია გაჩვენოთ აი ეს ერთგვარი პროგრამა, რომელიც სამყარო გთავაზობთ თქვენ ამ პროგრამას ენერგოინფორმაციულ დონეზე, გთავაზობთ, მიიღეთ, რომ თქვენ უნდა მიიღოთ ეს პროგრამა იმისათვის, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი და გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა წარსულის კოშმარიდან. აბა მოდით ვნახოთ ამ გაფრთხილებების ფონზე რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ამ კონკრეტულმა ადამიანებმა თუ ადამიანმა, რომელიც ახლა მისმენს და შეიძლება ასე ვთქვათ, მეორე ვარიანტელებისთვის რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ გაითვალისწინონ აი ეს რჩევა. აბა ვნახოთ მთელი წლის განმავლობაში. ძალიან გიჭირთ ეს გადალახვა, ერთი წამი დავჩეხავ კარგად. რაღაც იმდენად მდგევნეული წარსულია, რომ გიჭირთ გამოსვლა აი ამ რაღაცა წარსულიდან და ეხლა მე მინდა, რომ რაღაცნაირად აი მე თვითონ უკვე ჩავერიო, როგორც აროლოგი ჩავერიო აი ამ საქმეში და მოგაწოდოთ ძალიან ისეთი პოზიტიური, პერსპექტიული პროგრამა, ეგრეთ წოდებული პროგრამა, რომ რამენაირად დაძლიოთ აი ეს ამ ტაროს დახმარებით. ა ბატონო, აი 10-იანის კვერთხები როგორც იქნა, თქვენი გაძლიერება ჩანს აი ამ გაფრთხილებების ფონზე, გაძლიერება, სულიერი გაძლიერება ემოციურ ფონს, ემოციური მიმართულებით, მოდით ასე ვთქვათ. ემოციური მიმართულებით ენერგეტიკულ დონეზე თქვენი გაძლიერება ჩანს და აქ ჩანს აგრეთვე 10-იანის კვერთხები, ეს არის
დიდი ენერგიები, დიდი ენერგეტიკა, რომელიც მოდის სამყაროდან თქვენი მიმართულებით. Და აგრეთვე ნახეთ მიწის ენერგიაც გიწყობთ ხელს 1 + 5 ეს არის 6 6-იანი ეს არის მიწის ენერგია და თქვენ მყარად გეხართ თქვენს როგორ გითხრათ ფეხზე არად გაძლიერებული ჩანხართ და სავარაუდოდ ალბათ ან შეიძლება თქვენივე გამოცდილების საფუძველზე ძლიერდებით ან ტაროს ინფორმაციის საფუძველზე ну რაღაცის საფუძველზე თქვენ ძლიერდებით რაღაცა არის და ამის ჩანასახი უკვე ჩანს აი მიმდინარე წლის აი ეხლა დაიწყო ხო ახალი წელი აი მიმდინარე წლის პირველივე თვეში გამოჩნდება აი ამის ჩანასახი რომ თქვენ იქნებით უკვე გაძლიერებული სულიერად ფიზიკურად და ენერგეტიკულ დონეზე მე მინდა რომ აი ეს ინფორმაცია თქვენ დასკრინოთ, ეს 4 არკანი და გასკრინინეთ და მოდით ესეც დასკრინეთ და ერთი წამი დამოვარჩევ აი აქ ისეთ კარგ პოზიტიურ არკანებს თქვენთვის. აი ნახეთ ამ არკანებიდან ყველაზე ძლიერი, ყველაზე პოზიტიური და ყველაზე ძლიერი პროგრამა ასე ვთქვათ თქვენთვის აი ეს იქნება. დასკრინეთ, შეინახეთ და დაე ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ როგორ პროგრამას გაძლევთ და ამისათვის თქვენ აუცილებლად დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო აუცილებლად, ეს არის ძვირფასი ინფორმაცია მათთვის, ვისაც არ წავობდა ბედი წარსულში. და ღმერთმა ქნას, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს სრული დატვირთვით თქვენთან, სრული დატვირთვით თქვენთან მიმართებაში. მინდა კიდევ ერთხელ მოგვიოცოთ ახალი წელი, შობა ახალი წელი და გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ისეთი წელი ყოფილიყოს თქვენთან მიმართებაში პირველი და მეორე ვარიანტისთვის. აი როგორ თქვენ სკოლს გაეხარდება. აქ რამდენიმე მომწერა, რომ დავნიშნო დრო, როდის იწყება პირველი ვარიანტი და როდის იწყება მეორე ვარიანტი. შემოკარგებო, არ არის საჭირო დანიშნა. როცა 3 ვარიანტზე და როცა 4 ვარიანტზე ვშლი, აი მაშინ კი, მაგრამ 2 ვარიანტი არ არის საჭირო. თქვენ მოусმინეთ ორივე ვარიანტს, თუნდაც 3 ვარიანტი იყოს, რომელიც რეზონირდება, რომელიც უფრო ახლოს იქნება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. გესმით? დასაწყისი თუ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, მაშინ აი ამ ვარიანტის გაგრძელება იქნება თქვენი. ხომ გესმით? მე იმიტომ გაძლევთ აი ამ რამდენიმე არკანს როგორც პროგრამის სახით, მინდა რომ აი თქვენი რაღაცა წარსული, თქვენი ეს ხაზი რაღაცნაირად შეიცვალოს აი ამ პროგრამით. კიდევ ერთხელ გთხოვთ და გამოხატოთ თქვენი მადლიერება ამ მიღებულ ინფორმაციაში. ეს ინფორმაცია აუცილებელია. ეს დალაიქება და მოწონება აუცილებელია თქვენთვის როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის, ტაროლოგსა და თქვენ შორის და ტაროს არხსა და თქვენ შორის. რა კარგად მივაყოლე. მოკლედ, შემოკარგებო, ძალიან მიყვარხართ ყველანი, რომ მისმენთ, მიყურებთ ჩემი არხის გამომწერები. ძალიან მიყვარხართ, ძალიან პატივს გცემთ და ვინც ახლა იწერს ტაროს არხს, მათაც მივესალმები და ბედნიერი ყოფილიყოს მათი შემოსვლა და გაწევრიანება ტაროს არხზე. მინდა გისურვოთ ლევანძელი წელი ყოფილიყოს ბედნიერების მომტანი და ოჯახების ბედნიერების და სრულყოფილების წელი. ღვთისფარველობა ქონოდეთ. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც უნდა მოხდეს ჩვენი გასაუბრება და ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია, დამეკონტაქტეთ, დამეკავშირდით და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ აი ასეთი ვიდეო გაშლის საფუძველზე. პერსონალურად ტაროს გაშლა არის ფასიანი და ამაზე გახსენებთ პირადად გასაუბრების დროს. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ მშვიდობიანი დღე, მშვიდობიანი თვე და მშვიდობიანი წელი. მომავალ შეხვედრამდე.